როგორიც წინა საარჩევნო გარემო აჭარაში დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში დისკუსია გაიმართა. მდგომარეობა არჩევნებამდე 38 დღით ადრე არასამთავრობო სექტორმა არჩევნებში მონაწილე სუბიექტების წევრებმა და ვედის წარმომადგენლებმა შეაფასეს. აღნიშნა, რომ ადმინისტრაციული და საბიუჯეტო რესურსის გამოყენებით ყველაზე არეთანაბარ პირობებში ოპონენტებს სწორედ მართველი გუნდი აყენებს. ეს კი საარჩევნო შეხვედრებზე ამორჩეულთა მობილიზებით, ინფრასტრუქტურული თუ სოციალური პროგრამების განხორციელებისას ჩანს. ყურადღება გაამახვილეს შუამთობის დღესასწაულზე ბეჭდის ჩუქების საკითხზეც. განიხილეს ისეთი დარღვევები, როგორიცაა წინა საარჩევნო კამპანიაში უცხო ქვეყნის მოქალაქის ჩართულობა, მოსახლეობასთან ხელშეკრულებების გაფორმება. დეტალები ვრცლად დღის მთავარ გამოშვებაში. იკვეთება ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების ფაქტები, მოსყიდვის, არაუფლებამოსილი პირების მონაწილეობა აგიტაციაში, ასევე მნიშვნელოვანი პრობლემები არის საარჩევნო ადმინისტრაციების დაკომპლექტების კუთხით. ადმინისტრაციული რესურსი ეს ის უპირატესობაა, რომელსაც მართველი პოლიტიკური ძალაფლობს ყოველთვის. იკვეთება ტენდენციები ინფრასტრუქტურული და სოციალური პროგრამების მოჭარბების, ასევე ადგილი აქვს ისეთი რესურსის გამოყენებას, რომელიც გარკვეულ სარგებელს მისცემს ამ კონკრეტულ ამორჩეველს. საუბარია შუახევში იალაღებზე უფასოდ ტრანსპორტირებაზე მოქალაქეების. ყველაზე მნიშვნელოვანია საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტება ეგრეთ წოდებული წინასწარის სიებით. მაგრამ როგორია, ჩემთვის უკვე მეტყურებს ცესკოს დადგენილება, რომელიც ამდენიმე ხნის წინ მიიღო ცესკომ და გავასაჩივრეთ რესპუბლიკელებმა. ცესკოს ამ ტიპის მიკერძოებული გადაწყვეტილება უკვე მოწმობს, რომ მან დაკარგა იმიჯი ობიექტური მოთამაშის და შესაბამისად ჩვენ არ უნდა გვქონდეს ესეთი ილუზიები, რომ შემდეგი გადაწყვეტილებები იქნება ობიექტური. იმედი მაქვს განცხადება იმის თაობაზე, რომ თურმე სავარაუდოდ დარღვევა ყოფილა და არ უნდა გამოიყენებინათ საარჩევნო ნომრები რიგ პარტიებს წილის წრამდე, საკმარისი არ არის. საჭიროა უფრო მეტი კაფიო განცხადებები, მკაცრი განცხადებები და უფრო მეტი კონტროლის მექანიზმი. დღეს ჩვენ გავინხილეთ ის საარჩევნო დარღვევები, რაც იყო წინა საარჩევნო პერიოდში, განსაკუთრებით სახელმწიფო რესურსის გამოყენება, საოლქო კომისიებში უბნის კომისიის წევრთა არჩევის პროცესი, რომელიც არაჯანსაღი იყო, პირდაპირ პატარაძის და ხელისუფლების ჩარევით ორგანიზებული, ასევე იყო საუბარი სხვა დარღვევებზე, მათ შორის რომელიც არ დაადასტურა საოლქო საარჩევნო კომისიამ და უსკომ. შესაბამისად, ვუნებრიო ფიქრობთ, რომ ასეთი შეხვედრები კარგი იქნება იმისთვის, რომ ერთმანეთს ინფორმაცია გაუცვალოს.